აი ვერ აღხეშად ეთავაშები ბიჭო აი აი ვერ აი ვერ რობენს ფეხი მოტეხეს ვაი ვაი შილო შილო როგორ თქვა ვაიბე ვაიბე გადი იქით ციცელი მე ა ვაიბე ვაბერსი პენალია აცილა დავიღუპეთ ხალხო დავიღუპეთ ვაიბე ვაი ვაიბე უი ეს რა кошвари და მესიზმა ხო ვაიმე ჰოლანდია გავარდაო დე დადო ვაიმე მას ყوار მოუყვე წყალს ა არა ჩობია ლუც მოუყვე ვაიმე ირაკლი უფ ცილმა უფადავას კარგი რა შენც კიდე რა მოგივიდა რა ირაკლი რა ხელა პროფესორი კაცი ხარ 21 საუკუნე არა რა მოგივიდა რა რა დროს სიზმარია რა რა დროს სიზმრებია ვაიმე რობენს ფეხი მოტეხეს დედა